საერთაშორისო კვლევისა და გაცვლების საბჭომ ახალი მედიის ტრენინგისა და კონსულტაციების ფარგლებში 14 მედია ორგანიზაციასთან ერთად პროგრამის პრეზენტაცია გამართა. ახალი მედიის პროგრამა ინტენსიურ ინდივიდუალურ სწავლებას მოიცავს, რომელიც მთელი წლის განმავლობაში 14 მედია საშუალების წარმომადგენელს ჩაუტარდება. შეხვედრას ამერიკის განვითარების აგენტოს საქართველოს მისიის დირექტორის მოადგილე წესდებოდა. პრეზენტაციის მონაწილეების თქმით, ახალი მედიის ტრენინგი ჟურნალისტებისთვის მნიშვნელოვანი გამოცდილება იქნება. Ახალი მედია ინიციატივა ემსახურება ზოგადად ინტერნეტ მედიის და ინტერნეტ სფეროში მედიის მოქალაქე სამოქალაქო ჟურნალისტიკის გაძლიერებას და განვითარებას. თავადაც დამეთანხმებით, საკმაოდ რთულ პერიოდში ცხოვრობ, პოლიტიკურად ატვირთულ პერიოდში და ამ სიტუაციაში ძალიან მნიშვნელოვანი და სასარგებლო არის ხდებოდეს ინფორმაციის უფრო მარტივად გაცვლა და გავრცელება. ეს რა თქმა უნდა ერთის ხელში უწყობს ობიექტური ინფორმაციის ასე ვთქვათ განვითარებას და ობიექტური ინფორმაციის გავრცელებას. მოხარული ვარ ამ დღეს ჩვენ პარტნიორებთან ერთად აქ ვიმყოფებით. ამ პროექტზე მუშაობს 4 ორგანიზაცია. აღნიშნული პროექტი განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იყო არჩევნების პერიოდში და მას მომავალშიც დიდი მნიშვნელობა ექნება. აქცენტს უფრო ვაკეთებთ რეგიონებში და იქ ჩასატარებელ ტრენინგებზე. ჩვენ ვნახეთ, რომ წინასწარ საარჩევნო პროცესების დროს ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა ყველა იმ აქტივობას, რომელსაც ადგილებზე აშუქებდნენ ჟურნალისტები და ვალდებულები ვართ მედია სტანდარტების დაცვით, კიდევ უფრო მეტად გავაუმჯობესოთ კომუნიკაცია მოსახლეობასთან, მივაწოდოთ მათ ინფორმაცია და ამ პროცესში ყველაზე უფრო პერსპექტიული განვითარებადი და ნაკლებად რეგულირებადი, ასე ვთქვათ, არის ელექტრონული